მოგესალმებით, მე ვარ AF Studio-ს წარმომადგენელი და ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით Adobe After Effects-ის დამწყებით გაკვეთილს, ანუ ადვილ გაკვეთილებს. დავიწყოთ. პირველ რიგში უნდა შევქმნათ კომპოზიცია, composition, new composition, composition name, ანუ დავწეროთ სახელი. აქ custom-ზე დააყენეთ, აქ ეს იქნება მონიშნული და მოხსენით და დააყენეთ 1280 720-ზე. აქ დაწერეთ 30 frame, აქ დააყენეთ full-ზე. ეს არის დაწყები, ეს წამები, ეს რამდენ ხნიანი უნდა იყოს ჩვენი ანიმაცია. მე გავაკეთებ 5 წამიანს. საერთოდ 30 წამიანს გიჩვენებთ. ანუ ეს არის საათი, წუთი, წამი და მეათედი წამი, ანუ მეწამეტი. აი, ეხლა განახებთ როგორი გამოვა ჩვენი ანიმაცია. აი ესეთი გამოვა. როგორც ხედავთ მოძრაობს. ანუ დავიწყოთ. პირველ რიგში დავწეროთ ტექსტი, აი აქ ტ რო აწერია. ეხლა ეს გავასწოროთ. დავაჭიროთ აი ამ კნოპკას და გადმოვაიტანოთ აი აქ. რომ კარგად გადიდდეს. ეხლა გავადიდოთ და დავაყენოთ სასურველ ადგილას. აი დავაყენებ აქ. ეხლა თუ გინდათ ფერი შევცვალეთ, შევუცვლი ფერს. აი ესეთი ფერი. ეხლა დავაჭიროთ აი აქ ისარს. შემდეგ transform და გამოგიყრით აი ხუთ რაღაცას. აქ აი ამეებს და ესე იგი ხა გიხსნათ ესენი რა არის. ეს არის მოძრაობა აქეთ იქით, ოღონდ აი ეს ისარი იქნება ერთ ადგილას. ეს არის თვითონ ისრიანად მოძრაობა. ეს არის დაპატარავება, გადიდება. ეს არის ამოტრიალება და ეს არის გახუნება, გაღიავება, გამუქება. დავაჭიროთ აი ამ ოთხს, აი ესე. ეხა ესენი მოვნიშნოთ, გადავიტანოთ ერთ წამზე და დავიწყოთ. ესე იგი, გავაკეთოთ ესე და გავწიოთ, რა ეს იყოს. დავაპატარაოთ, მოვკიდოთ ხელი, წამოვიღოთ აქ, ამოვატრიალოთ და გავაღიავოთ. აი ჩვენი მინი ანიმაცია. როგორც ხედავთ, თუ უფრო ჩქარა გინდათ რომ ქნას, მაშინ ამას მოწევთ უფრო ახლოს. აი. და მერე ასე შემდეგ ესე იზავთ. ესე. ეს ვიდეო გაკვეთილი ამით დასრულებულია. ნახვამდის.